ნიჭიერის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo G. პროექტის ყველა ვიდეო იხილეთ MyVideo-ზე. მომდევნო იურისტი და სიმღერის მოყვარული ირმა გელაშვილი. მე ვარ ირმა გელაშვილი, ვარ 38 წლის, ვხდები უფრო სწორად 38 წლის. მღერი სხვადასხვა ენაზე, თანაც ძალიან ადვილად და ძალიან ეფექტურად. როცა სამეგობროში ვზივარ და ანუ მღერი, ყველა ჩუმდება და მისმენს და მერე ისეთი შემთხვევაა, რომ აი ანუ არ გაჩერდე კი ხვეწები რა, აი ირმა გააგრძელე. ასე გული მღერის, შიგნით, სული, ხორცი, აი ყველაფერი მღერის. სიმღერა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გამარჯობათ. გამარჯობათ. პროფესიით ხართ? იურისტი. სისხლის სამართალი თუ სამოქალაქო? სისხლი. და დღეს უნდა ვიმღერო. კარგით გისმენთ. შენი აი სულ არ ისი გიო. ეგრევე, აი სულ არ ისი გიო. აი მოდის რა. ვეღარ მჯერდები. Kaldır başka ne desen yeri var. Ninatsa kaldır kırdın ne kazancı var. იალა. ანჯიდუ. დერჩერ ბირგენ. დერჩერ? Olemuzde ostece bir yoca kadar kere var. Sıkıldım dedin yollarımı sana verdiğin yollarıma bir kendi bit yollarıma da çekil. ანუ მოწონს, მოწონს. დირექტორსაც ესე თავდაჯერებული. და როგორ ის? Gezi kendi son gibi bir de çekil. Sıkıldım dedin yollarımı sana verdiğin yollarıma bir kendi bit yollarıma da çekil. Sana Gezi kendi son gibi bir de çekil. ამან, ამან. იცი რას მივხვდი, რომ ხალხი გიждდება თურქულ სერიალებზე, იმიტომაც ყველანი ატყვნენ. ოინა მაშიკდიმ შიკდიმ ოინა მაშიკდიმ შიკდიმ. ქალბატონო ირმა, მე მგონი დღეს ძალიან ღელავდით. პირველად ვდგავარ სცენაზე. ნუ მაშინ კი უნდა გენერვიულათ. ქორწილებშიც არ მღერით? ეხლა გააჩნია თუ წავედი ქორწილში, ახლა ქორწილში სიარულის დროა. იქცევა ქვეყანა. აა, აბა მაშინ ნიჭიერში გამოსვლის დრო არის, იქცევა ქვეყანა. ხო, მაგრამ მაინც რაღაც ხო უნდა გაერთო, რაღაც ხო უნდა გადაიტანო. რუსთავი 2-ზე ქვეყანა არ იქცევა. ამიტომ ნიჭიერში მოსვლა შეიძლება. უნდა გამოგიწვდეთ, რომ არ მომეწონა სიმღერა. ჯერ ეგ ერთი ენა არ ვიცი მე თქვენგან განსხვავებით და დავიტანჯე. შინაარსი მაინც მოგეყოლათ მცირე და უფრო გამიადვილდებოდა, მაგრამ ცოტა კომპაქტური აგერჩიათ ჯობდა. შემიძლია ოდნავ პატარა შინაარსი გითხრათ. აბა მითხარ. აი ესე უარგისი კაცებს რო კოსმოსში უშვებენ ის არის. რას ლაპარაკობ? მე კატეგორიულ წინააღმდეგი ვარ ამ სიმღერის პირადად. რა მეშინია, იმიტომ რომ ოკეი. რო დაგიჯეროს ქართველმა მანდილოს ოცნება, ხო, რა საწავად ქართველ კაცებმა. კოსმოსში უნდა გაუშვათ კაცები. დავაი, კი ბატონო. გულწრფელი აზრით თუ გაინტერესებთ, ცუდად გაქვთ შერჩეული ნომერი, მაგრამ კარგად შეგიძლიათ სიმღერა. პირველი ნაწილი გამოსწორებადია და მეორე კარგია რომ შეგიძლიათ. ამიტომ მე გაძლევთ შანსს და მგონია რომ მეორე ტურში თქვენ უნდა იყოთ. კი. ირმა, ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ მე ვამბობ არას. არა, მე უნდა მოგცეთ შანსი და ჩემგან თქვენ გაქვთ კი. მიუხედავად იმისა, რომ მეშინია რომ კოსმოსში არ გამაგდოთ, მეც გეტყვით კის. მე შემდეგ ტურში თურქული სერიალები გვაქვს. თქვენ გაქვთ სამი კი და გნახავთ შემდეგ ტურში. დიდი მადლობა. ა? საით გადაგაქანავათ მარცხნივ თუ მარჯვნივ? აქეთ მოდი, მოდი, კაცო, მოდი სად, მოდი, ზუსტად ელაპარაკო კაცო. თურქულად როგორ არის გილოცავ? აი ძალიან მომეწონა გილოცავ. Çok şükür. Çok iyi. როგორ? ჩოქშერდი, yani ne? Çok yani çok ჩოქშერდი? Çok ჩოქშერდი. თამამ, თამამ, თამამ. შემდეგ თუ იალა თანდა თამამ. აბა. დიდი მადლობა. სამი კი და ჟიურის მამაკაცები კოსმოსში გაგზავნას გადაურჩით. რა გამოვიდა იმღერა, მაგრამ ნუ და ძალიან გამართლა. ქორწილში მეგონა თავი რა. ტარარინ, ტარარინ.